საპრასია ვანის რაიონის ერთ-ერთი სოფელია. იგი მდინარე კვინისწყლის ხეობაში, ზღვის დონიდან 420 მეტრზე მდებარეობს. სოფელში 500-მდე კომია რეგისტრირებული, თუმცა დღეისათვის იგი თითქმის დაცლილია. სიმინდისა და ვენახის კულტურები, ჩაის პლანტაციები წარსულს ჩაბარდა. ნახევრად დაცლილ სოფელში ვენახი თითო ოროლა ოჯახს თუ აქვს. ძირითადი შემოსავალი აქ თხილია. მოდიან აი არასამთავრობო ორგანიზაციები რაღაც აი ძირითადა თხილის თაობაზე და ამის თაობაზე რაღაც ფერმერული მეურნეობის, მაგრამ ხალხს აღარ წამს უკვე ესეთი სიტუაცია და არ ერთვებიან ამ მასში ღონისძიებებში. სხვა ადრე რაღაც რიგდებოდა, ზოგი სასუქებს აძლევდნენ. ეს არაფერ, დღეს კერძო ბანკები მოდიან და კრედიტის სახით აძლევენ მინერალურ სასუქებს სოფელია და ღვინის ამ ვენახი თითქმის გადაშენდა ჩვენ სოფელში, თა რაოდენობით ბევრი მოდიოდა ჩამო, ჩაიყო აგით ჩვენ სოფელში და დაახლოებით 100 ტონამდე ჩაიკრიფებოდა ერთი ძირის აღარ არის და ვენახის გადაშენდა და მევენახობა იყო რა თქმა უნდა, მაგრამ უკვე ესეც შეიცვალა ბუნებას ყველაფერი, რომ გადახმა ვენახის რა რომ მოყავდა ტონა ყურძენი დაუშვათ, ეხლა მოვიყვა 300 კილო ყურძენს. არ არის ვენახობა როგორც იყო ადრე, ესეც ის აღარ არის. ვენახობა მოვლა, ჩვენ რაც საშუალება უვლით, ვსხლავთ, შემდეგ ვაქიმობთ ყოველ ადღეში, მაგრამ მოსავალი ძალიან ნაკლები აქვს. არ არის ისე როგორც უნდა იყოს. ნუ ასე ქვია, რომ ჩვენ რაც შემოვჭა ეს ვენახი, აი ამ წუთას, რომ მათაც უვლით, რომ სანამდის გაიწანს თავს, რომ მივხედოთ და მივიღოთ ოტა მაინც მოსავალი და არ ვიქნებ ისე დარჩენილი. მოსახლეობა დაცილია ფაქტობრივად, ხო სოფლიდან? სოფელში მოსახლეობა ძალიან ბევრი, უკვე წასული არიან, გასული არიან, რაღაც-რაღაც შრომობენ, წვალობენ რაღაცას და არ არიან. და არც მომლელი მანდამაინც ესეთი არ ემინა შემორჩენა, რომელიც როგორც ადრე იყო. აი ესეთი. ადრე ვენახის იყო, რა თქმა უნდა, მოსავალიც მოდიოდა. ოჯახში თავს ირჩენდა გლეხი, რომ ყველაფერი ქონდა, მაგრამ დღეს ისეთი დრო დაგადა, ისე წავიდა, რომ ვერმა წავიდა ოჯახები და ატოვა საკა გადასული არიან, რომ იმუშაონ, იშრომონ და ლუკმაპურის ფული შემოიტანონ ოჯახში. გაზაფხულზე ვემზადებით, რომ გავანოყიოროთ და მოსავალი მივიღოთ ნორმალურად და რაღაცა და წვალოთ რა. სოფლის პირობებში აცხნა. ისა, ბუნებრივი სასუქი შეგაქვთ, ჩვეულებრივი სასუქი? ბუნებრივი სასუქი შეგვაქვს და ჩვეულებრივი სასუქი შეგვაქვს. ორივეს ვაშოვთ, ხმაროთ. რამდენად მოსავლიანია მიწა? მიწა ახლა არა უშავს რაღაც, მაგრამ თუ იარ შეიძლება მინერალები და რამე ისე არაფერი არ მოდის. სასუქი უნდა აუცილებლად, მაგრამ სასუქი ძვირია. აუშავი, მაგრამ უნდა გოუჭირო მაინც, რომ თორე ისე არაფერი არ მოა მოსავალი და რაღაც. კი ბატონო, სიმის დესალ. გექტარზე მაგ და ესილი განავ თესა მაინც. რამდენი მოდის? მოგყავს 4-5 ტონა სიმინდი. სოფელ საპრასიაში მესაქონლეობა მეფრინველეობას მისდევენ. სააღმზრდელო დაწესებულებები მცირე კონტინგენტიანია. მოსახლეობას ყველაზე მეტად გზის და გაზის პრობლემა აწუხებს. თუ არ ჩავთვლით უმუშევრობას, რაც აქილევსის ქუსლად რჩება. ამბობენ, რომ ელექტრობოძები მოძველებულია, რის გამოც ქარიან ამინცსა და ზამთარში უშიქობა ხშირად აწუხებთ. ტრანსპორტი გვემსახურება, ავტობუსები არიან, მუშაობენ, რეისებს არაცდენენ, მაგრამ გზის გამო ხედავთ, როგორც მდგომარეობაშია გზა. შუქის პრობლემას ძალიან, ცუდამიჩი ძალიან გვეშინია, რომ ეს ქარის ამოვარდნა და ისეთი ელექტრობოძები და ისენია მოყვანილი მეზობელ სოფლიდან გადმოდის, ფუჭდება რა ხშირად. სოფელს გაზი არა აქვს, რა თქმა უნდა, ეს შეპირებები არის, რა თქმა უნდა. მავნებელი მწერი ფაროსანა სოფელ საპრასიას ერთ-ერთი პრობლემათაგანია. წერი დათბობასთან ერთად მთელი საქართველოსათვის საფრთხეს წარმოადგენს. მოსახლეობის თქმით, სოფელი შხამ ქიმიკატებით უზრუნველყოფილია, თუმცა მისი მოხმარება არ იციან.
არანაირად არ ვართ მომზადებული. თითქოს რაღაცას ყიდებიან, შამოვიდა, შამოვიტანეს რაღაც ხამში მიგადი, მე თვითონვე გამოაცხადეს, არ ვარგეს მავნებელი ადამიანისაც და ჯერჯერობით არაფერი ვერაფერს ვერ ვიტყურაკის და არავით არის ღონიძება ჯერ ჩვენ სოფელში და ჩატარებულა. ბუკლეტები მაშინ დაიგდა, როცა ის მინე ეს ახლა შესაწამლი ახლა პრეპარატი რომ მოიტანეს. მაშინ თორემ მე შარშან თუ იყო ფაროსანო და რაზიანი მიაყენა ხა. შარშან ფაროსანო ვაფშე აბსოლუტურად არაფერი მოსავალი არ მოსულა. თხილსაც თხილმა ნაწილობრივ თითქოს და მიიღო. ხეხილი საერთოდ არ ყოფილა არაფერი. სულ ყველაბათ აქ ვაშლი არის და ის კარალიოკის რო უძახი ჩვენ ის სადაც იყო კი დანაშდომი ყველგან ჭიანი და აი სიმწარეს უტყამს რა იმის ნაკოფიოზე. შარშან დაფიქსირდა ეს პროცესი. კი, შარშან დაფიქსირდა და ძალიან ვა უსაშველო რაოდენობით იყო. ეხლათაც ოჯახებში ხშირად რო გათბება ამიდი და თუკი ზამთარშიც ოჯახში გათბება, ხა ჩვენთან ძირითადად შეშითაა გათბება. კარგად რო გათბება ოთახი, მოდი საო სახში ვერ გაჩერდე ფაროსანები ფრინავენ ამოდენიმე ჯერ სუფრადეს დაგვივარდა ხოლმე. არაფერი, ძირითადად ხილია ჩვენთან. ხილზია თელესოფერ დამოკიდებული და იგიც მეც დაცილია თელესოფერი. იახა ამ სოფელთან შედარებით ცენტრალურ მაზე ვცხოვრობ და ყველა სახლი გამოკეტილია. შარშან შამესია გააფუჭა აბსოლუტურად. დაკარგა ხარესხი. 4-80 კაბიკში ზარ შეიბარენ თხილი. წროულს არაფერი რეაგირება და მოიგენ გაზეთები და არიგენ მარტო. აცხა წამლები მოგვიტანენ. ხმარება იმის ჩვენ არ ვიცით, რა მე იმის არ ვიცით. ხოდა რა, თვარს დაგიფსებსო, მოკლავსო და ყველას ყოველ მიდგა სახში. ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებები გაზაფხულიდან დაიწყება. როგორც ვანის რაიონში საპრასის ადმინისტრაციული ერთეულის წარმომადგენელმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, შხამ ქიმიკატების გამოყენების წესს თითოეულ ოჯახს სპეციალისტები გააცნობენ. ხეხილისა და ხემცენარეების შეწამვლა მათივე ზედამხედველობით მოხდება. სოფლის გაზიფიცირების სამუშაოები ზაფხულიდან დაიწყება. საპრასის ადმინისტრაციული ერთეულის წარმომადგენლის თქმით, გზის საფარისათვის თანხა ბიუჯეტიდან გამოყოფილია, რაც შეეხება უმუშევრობას, მუდმივ პრობლემად რჩება.